ახა ბენდუკიძე ეკონომიკის სამინისტროს წინააღმდეგ და მოგებული საქმე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით უწყებას ცოდნის ფონდის მიერ განხორციელებული ინვესტიციების აღიარება მოუწევს. აგრარული უნივერსიტეტის რექტორის განცხადებით ეკონომიკის სამინისტრო და თავისუფალ და აგრარულ უნივერსიტეტებში განხორციელებულ 11 მილიონამდე ინვესტიციას არ აღიარებდა. ეს ფაქტი კი ფონდს უცხოელ ინვესტორებთან ურთიერთობაში ხელს უშლიდა. პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებით ეკონომიკის სამინისტროს ცოდნის ფონდისთვის მიყენებული ზარალი სანაზღაურებაც მოუწევს. ეკონომიკის სამინისტროს სრულად უსაფუძვლო და უკანონოდ არადასტურებდა უნივერსიტეტის მიერ საინვესტიციო ვალდებულებების შესრულების ფაქტს და შესაბამისად ეკონომიკის სამინისტროს დაავალა, სასამართლომ დაავალა, რომ უმოკლეს დროში გამოსცეს ჩვენს მიერ სახელშეკრულებო პირობების შესრულების დამადასტურებელი დოკუმენტი.